გარემოს დამცველები ბოტანიკური ბაღის ტერიტორიის ქართულ ჯგუფის კუთვნილი კომპანიისათვის გადაცემას გააპროტესტებენ. 24 არასამთავრობო ორგანიზაციის მიერ დაგეგმილი აქციების ფორმა და დრო ხვალგახდება ცნობილი. იგეგმება კონსულტაციები პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლებთანაც. აქციის ორგანიზატორების თქმით, მერიის გადაწყვეტილება საკითხის გადახედვამდე უნდა შეჩერდეს. Panorama Tbilisi ბოტანიკური ბაღის ტერიტორიას 50 ჰექტარს ჩვენ განვიხილავთ ერთიან კონტექსტში. იმიტომ რომ ეს ყველაფერი უკავშირდება ერთი ადამიანის სახელს და გვარს. ყველა პოლიტიკურ პარტიასთან გვექნება კონსულტაცია იმისათვის, რომ ის პირობები, რომელსაც ჩვენ დავაყენებთ, პოლიტიკურ კონტექსტში იყოს გადატანილი. სხვა შემთხვევაში ჩვენ დავკარგავთ ქალაქს, იმ ქალაქში, რომელშიც ცხოვრობთ. ეს არის უზარმაზარი პროექტი, გინდა პანორამა და გინდა ეს გზის მოჭას, რომ თალცალკე განვიხილოთ, თუმცა ეს არ არის თალცალკე, რა თქმა უნდა, ივანიშვილის არის. ეს აისახება თბილისზე და ეს ამხელა პროექტების განხორციელება ადამიანებთან მოლაპარაკების გარეშე, მოსახლეობასთან შეთანხმების გარეშე არის სრულიად დაუშვებელი ქალაქისთვის, ამაზე უნდა იყოს ფართო მსჯელობა. მე ვერაფრით ვერ წარმოვიდგენია, რომ ეს აიამხელა ტერიტორია 29 ჰექტარი, რომელიც უშუალოდ ემიჯნება ფინცერვის მეოცეს ტერიტორიას, რომელიც ბიზნესმენს უკავშირდება, რამე სხვა ფირმამ ან სხვა ორგანიზაციამ შეისყიდოს. ყველგან გვინდა რაღაცა ჩავდგათ, ზოგან ებრაული სოფელი, ზოგან მესხის სოფელი, ზოგან პანორამა, ზოგან აეხლა ეს რაღაცა და მოკლედ იმ ლანდშაფტებს ვაფუჭებთ, რითიც ეს ფასეულია და ვაფუჭებთ ქალაქს ამით. საერთოდ ჩამოყალიბებული განაშენიანების სტრუქტურების გარეთ შენებლობა აკრძალული უნდა იყოს და ესეც არის ევროპაში რა. უდა შეინარჩუნოს, მოუაროს და განავითაროს ადამიანმა, გონიერულმა ადამიანმა, გონიერმა ლანდშაფტები ქალაქში და ქალაქის გარეთ. თბილისის საკრებულოს ოპოზიცია რიგარეშე სხდომის მოწვევას აპირებს. გარდა ამისა, ნაციონალური მოძრაობა აქციას გეგმავს ხვალინდელი აუქციონის შემდეგ, სადაც გრწანისის შინდისის დამაკავშირებელი გზის მონაკვეთის მიმდებარე 29 ჰექტარი ფართობის მიწა გაიყიდება. ბოტანიკური ბაღის ტერიტორიის გასხვისება ამ ტერიტორიაზე უკვე სასტუმროს მშენებლობის ნებართვის გაცემა მაშინ, როდესაც თავის დროზე ივანიშვილმა ის მშენებლობის უფლების გარეშე იყიდა აუქციონი, რომელზეც უნდა გაიყიდოს კწანისის შინდისის მშენებარეგზა. ეს ყველაფერი მიმდინარეობს უხეში კანონდარღვევებით, ამიტომ ჩვენ ვფიქრობთ, რომ მათ შორის მოვიწვიოთ საკრებულოს რიგარეშე სხდომა, სადაც მთლიანად მოხდება ხოლმე ამ საკითხზე მსჯელობა. მოწვეული იქნებიან მთავრობის წევრები, რომლებიც სამწუხაროდ ამ დანაშაულებრივ მოქმედებაში ჩართულები არიან. 21 ლარად არის შეფასებული კვადრატული მეტრი. მაშინ როდესაც თავად ივანიშვილს 10 წლის წინ იქვე 10 ჰექტარი აქვს შეძენილი 27 ლარად მშენებლობის უფლების გარეშე და ეს მშენებლობის უფლები თავს ორჯერ უფრო იაფად, ასე ვთქვათ, პრინციპში უკვე მითვისებული. მე ვფიქრობ, რომ ეს არის დაცინვა საზოგადოების და აბუჩად აგდება პასუხის ღირსადაც ართულიან მოქალაქეებს. თბილისის ბოტანიკური ბაღის დირექტორის ინფორმაციით, გასხვისებული 4 ჰექტარი არ შედიოდა კულტურული მემკვიდრეობის ძეგლთა სიაში და სანაცვლოდ ბაღმა უკეთესი ტერიტორია მიიღო. ბაღი, რომლის ტერიტორია შეადგენს 97 ჰექტარს, მხოლოდ ნაწილია კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი, 91 ჰექტარი. აღნიშნული ფერდობი არ შედიოდა იმ პირობით ნახაზი, რომელიც თან ერთვის ბრძანებას, რითაც ბაღს აქვს მინიჭებული კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსი. ტერიტორია, რომელიც გავცვალეთ, არ იყო ბაღის საქმიანობისათვის მნიშვნელოვანი და ტერიტორია, რომელიც მივიღეთ, ჩვენ მას გამოვიყენებ. 29 ჰექტარი მიწის მონაკვეთი, რომელიც აუქციონზეა გატანილი, ბოტანიკური ბაღის გასხვისებულ 4 ჰექტარ მიწის მონაკვეთს ესაზღვრება. თუ ამ მონაკვეთსაც ივანიშვილი შეიძენს, მას ნაკვეთების გაერთიანების საშუალება ექნება. ივანიშვილი ბოტანიკური ბაღის მიმდებარედ კიდევ ერთი მიწის მონაკვეთს ფლობს. ამ ნაკვეთების გაერთიანება მას საშუალებას მისცემს, შენობათა კომპლექსი 40 ჰექტარამდე მიწის ნაკვეთზე მოაწყოს. იუსტიციის სამინისტროს სერვისების განვითარების სააგენტომ ცესკოს პოტენციური ამომრჩევლების მონაცემთა ბაზა გადასცა. სიაში არიან როგორც საქართველოში, მათ შორის ოკუპირებულ ტერიტორიებზე მცხოვრები, ასევე საზღვარგარეთ საცხოვრებლად წასული პირები და ეგრეთ წოდებული უმისამართოები. იუსტიციის მინისტრის განმარტებით საპარლამენტო არჩევნებისათვის საქართველოს საარჩევნო უბნებზე ფოტოსურათიანი სიები იქნება. საქართველოში პოტენციურ ამომრჩეველთა რიცხვია 3.500.000 ადამიანი. ესენი არიან სრულწლოვანი პირები, რომელთაც აქვთ საქართველოს მოქალაქის სამართლებრივი სტატუსი, ცხოვრობენ საქართველოში, მათ შორის ოკუპირებულ ტერიტორიებზე ან არიან საზღვარგარეთ. დაიგეგმა საქართველოში პირველად ფოტოსურათიანი საარჩევნო სია, რომელმაც ერთხელ და სამუდამოდ გამორიცხა ჩვენს ქვეყანაში ეგრეთ წოდებული კარუსელები, როდესაც ერთი ადამიანი მიდიოდა სხვადასხვა საბუთით, ერთი და იმავე უბანზე ან სხვადასხვა უბანზე და ხმას აძლევდა რამდენჯერმე.
Siebtan დაკავშირებით კითხვები აქვთ ოპოზიციის წარმომადგენლებს. Მათი თქმით, ეს მონაცემები საქსატის მონაცემებს არ ემთხვევა. Ქართულმა უცნობამ ვერ იპოვა, ვერ აღმოაჩინა 25 მილიონი ლარი ბიომეტრიული საარჩევნო სიებისთვის, სამაგეროთ აღმოაჩინა 29 მილიონი ლარი კონცერტებისთვის. Კარგად ვიცი, რომ ეს თანხა სრულად საკმარისი იქნებოდა იმისთვის, რომ ბიომეტრიული საარჩევნო სია და არა ესეთი სია ქონოდა დღეს საქართველოს, მაგრამ ამისთვის ის პოლიტიკური ნება, რომელიც 1 ოქტომბერს იყო დაფიქსირებული არჩევნებამდე წინა პერიოდში, ხუხულასავად დაიშალა და შემოგვადნა თოვლივით. სიაში ჯერ კიდევ დარჩენილია გაურევები და ხარვაზები, თუმცა უნდა აღნიშნოს, სია არ არის მთავარი პრობლემა, რომელიც ამ არჩევნებს უკავშირდება. ტრადიციულ პრობლემებს დაემატა კიდევ ერთი, რომ პრეზიდენტისა და პრემიერ-მინისტრის არაკომპეტენტურობის გამო დღემდე გაურკვეველია თუ როდის ჩატარდება არჩევნები და ასევე გაურკვეველია თუ როდის დაიწყება წინა საარჩევნო პერიოდი. დანაშაულებრივი ორგანიზებული ჯგუფების მიერ, რომლებიც არიან ხელისუფლებაში ბოლო 20 წლის განმავლობაში, მათ გააცოცხლეს კაიხანია, აი დღეს ხსოვნის დღე, გარდაცვლილი ქართველები და საქართველოს მოქალაქეები და დღემდე სიაში არიან. მათ ჩაწერეს ერთ ბინაში 20 კვადრატულ მეტრში 50 ამომრჩეველი. მოუწოდებ ამ ხელისუფლებას დროზე მოეგოს გონს, შეცვალოს საარჩევნო კოდექსი, მოსპოს მაჟორიტარიზმის ინსტიტუტი და ადგინოს ამომრჩეველთა სია. Tia Tsulukianis informatsiit potentsiuri amorchevlebis monatsemis upro meta dazustebis misnit 26 maisidan 26 iunisamde piradobis motsmobis ageba upaso ikneba. Tsentralur saarchevno komisias potentsiur amorchevolta ganakhlebul sias servisebis ganvitarebis saagento 15 ivlis gadascems. Kampania Eshen Gekhebas tsevri arasamtavrobo organizatsiebi ukanono mosmenebtan dakavshirebit parlamentshi shekhvedrebs iqeben. Iseni deputatebs matmier shemushaobul sam kanon proekts gaatsnoben, romlebit sakhmtsipo usaptqvebis samsakhuris reformirebas da mosmenebis orgasagebiani sistemis sulebas gulisqmobs. Opozitsiuri partiebi, romlebsats ukve gaatsnes kanon proektebis shinarsi, mas mkhars ucheren. Iseni arasamtavroboebis pozitsias iziareben da atsxadeben, rom orgasagebiani sistema unda sheitsvalos. ერთიანი ეროვნული მოძრაობა თავიდანვე უჭერდა კანონის იმ ვარიანტს, რომელსაც მთლიანად ჩამოაშორებდა მოსმენების ფუნქციას და უფლების გაცემას ძალოვან სტრუქტურებს. სამწუხაროდ ხელისუფლებამ მაშინ არ გამოავლინა პოლიტიკური ნება და მიიღო ის კანონი, რაც დღეს მუშაობს. გასულმა პერიოდმა დაამტკიცა ის, რომ ეს კანონი არ შეესაბამება იმ გამოწვევას, რომელიც არსებობს და ამიტომ ჩვენ კიდევ ერთხელ მოუწოდებთ ხელისუფლებას, რომ მიიღონ სწორედ არასამთავრობო სექტორის მიერ შემუშავებული კანონი. ჩვენი მხრივით კი გამოვთქვათ სრულმზალყოფნას, რომ დაუჭიროთ მხარი ამ კანონს. ამ გასაღების დატოვება ზუსტად იმ ორგანოს ხელში, ვის პროფესიულ საქმიანობით ინტერესში შედის მაქსიმალურად ბევრი ინფორმაციის მოპოვება, არის აბსოლუტურად გაუმართლებელი, მით უმეტეს იმ არაეფექტური კონტროლის მექანიზმებისა, ვინაიდან აი ის კონტროლის მექანიზმი, როგორიც არის სასამართლო კონტროლი და პერსონალურ მოცემთა დაცვის ინსპექტორის ხრივ კონტროლი, რა თქმა უნდა ეფექტურად ვერ აკონტროლებს იმას, რომ სამართალდამცავებმა სასამართლოს მიერ ნებადართულზე უფრო მეტად, მეტი მოცულობით არ გამოიყენონ ეს გასაღები. ეშენ გეხებას წევრების კიდევ ერთი ინიციატივა დამოუკიდებელი საგამოძიებო ორგანოს შექმნას გულისხმობს, რომელიც სამართალდამცავთა მიერ უკანონო მიყურადების საქმეებს გამოიძიებს. სამი წელია ვთავაზობ საქართველოს პარლამენტს საკითხის ისე მოწესრიგებას, როგორც არის გათვალისწინებული დემოკრატიულ ქვეყნებში და საერთაშორისო სტანდარტებით. თუმცა დღესდღეობით ამ საკითხის აქტუალობა კიდევ უფრო გამძაფრა საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილება, რომელშიც ალსახად აღნიშნული, რომ ის სისტემა, რაც დღეს მოქმედებს, არის არაკონსტიტუციური და საკონსტიტუციო სასამართლო ვადამისცა 2017 წლის მარტამდე საქართველოს ხელისუფლებას იმისათვის, რომ შეცვალოს კანონმდებლობა. ამიტომ ჩვენ ვთავაზობთ საკანონმდებლო პაკეტს, რომ საკონსტიტუციო სასამართლოს ძირითად კონცეფციებზე და საერთაშორისო სტანდარტებზე დაყრდნობთ. ეშენ გეხებას წევრი, არასამთავრობოების შეხვედრები პოლიტიკურ ძალებთან სავარაუდოდ ამ კვირაში გამართება. საქართველოს თავდაცვის მინისტრი ვიზა ლიბერალიზაციის გზაზე განსაკუთრებულ გართულებას არ ელოდება. მისი თქმით, ამ გზაზე რუსეთის ფაქტორი არ არის პრობლემა.
რუსეთის ფაქტორი არ არის პრობლემა ვიზა ლიბერალიზაციის გზაზე. რუსეთი არ არის ევროკავშირის წევრი ქვეყანა. ამით ეს თემა უნდა ერთხელ და სამუდამოდ დავხუროთ. მე საერთოდ არ ველოდები რაიმე განსაკუთრებულ გართულებებს ვიზა ლიბერალიზაციის გზაზე. ნუ გავაჩენთ ის, ნუ შევქმნით ისეთ გარემოს ქვეყანაში, რომ შემდგომ ამას რაღაცა ტიპის ფრუსტრაცია მოყვეს და იმედგაცრუება არაფერი, იმედგასაცრუებელი არ აქვს, ყველაფერი კარგად იქნება, წელ საქართველოს ექნება უვიზო რეჟიმი. გარდა ამისა, თავდაცვის მინისტრმა დღეს ვარშავის სამიტის შესახებაც ისაუბრა. მისი თქმით, არ არის აუცილებელი განსაკუთრებული მოლოდინების შექმნა. მე არ მინდა რომ მოვლენებს გავუსწრო. მე ეს ვერ ვჯერ ვთქვი, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ არ არის აუცილებელი რაიმე განსაკუთრებული მოლოდინების შექმნა. ჩვენი მთავარი ამოცანა არის მუშამდგომარეობაში დავარწმუნოთ პარტნიორები, რომ საქართველოს თავდაცვისუნარიანობის გაძლიერებისთვის რაც უფრო მეტი ინსტრუმენტი და იარაღი იქნება შემოღებული, მით უფრო დაცული იქნება ევროპის ის სივრცე, ის ნაწილი, რომელშიც ჩვენ ცხოვრობთ. ამიტომ მე დიდი იმედი მაქვს, რომ განსაკუთრებული უხ პროდუქტიანი, უხმოსავლიანი იქნება ვარშავა ამ თვალსაზრისით. ეს განცხადებები თინა ხიდაშელმა თავდაცვის სამინისტროს ეზოში მემორიალის გახსნის შემდეგ გააკეთა. მემორიალი საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისათვის ბრძოლებსა და სამშვიდობო ოპერაციებში დაღუპული ქართველი სამხედრო მოსამსახურების ხსოვნის პატივსაცემად დაიდგა. ეს მემორიალი ერთგვარად ორგვარი დანიშნულების იქნება. ერთი, როგორც მუდმივი ხსოვნა და შეხსენება მათი საგმირო ცხოვრების და მეორე მხრივ ასევე ყველა ჩვენი უცხოელი სტუმარი, რომელიც ხშირად ყავს და ბევრი ყავს თავდაცვის სამინისტროში, ასევე გვინდა რომ მუდმივად პატივს მიაგებდეს ბიჭების ხსოვნას. მემორიალი მიეძღვნა სამშობლოსათვის ბრძოლის ველზე დაცემულ გმირებს. არა აქვს მნიშვნელობა ეს საქართველოს ტერიტორიაზე თუ მის პარგლებს გარეთ. ყოველი ჯარისკაცი, რომელიც ქვეყნისთვის იბრძვის, იმსახურებს, მსგავს მემორიალს. ეს ბიჭები არიან ჩვენი დიდი წინაპრების ღირსეული გამგრძელებლები. ისინი რომ არიყვნენ, ალბათ ჩვენც ვერ შევიგრძნობდით ესე საფუძვლიანად ჩვენი ქვეყნის სიძლიერეს და სამშობლოს მადლს. ღმერთმა აცხონოთ, მათი სულები, გმირები არკვდებიან, ისინი მარადისობაში გადადიან. მემორიალის გახსნაზე ეროვნული გვარდიის სამხედრო სასულე ორკესტრის მიერ საქართველოს სახელმწიფო ჰიმნი და სამგლოვიარო მარში შესრულდა. პარლამენტი ქორწინების საკითხთან დაკავშირებით მომზადებული საკონსტიტუციო ცვლილებების პროექტის განხილვას იწყებს. დაგეგმილი ცვლილებების მიხედვით ქორწინების დეფინიცია კონსტიტუციაშიც ჩაიწერება. 80 დეპუტატის ხელმოწერით წარდგენილი საკონსტიტუციო ინიციატივის განხილვა ხვალ ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის ხდომაზეა დაგეგმილი. მომდევნო კვირაში კი სავარაუდოდ ცვლილებები სესიაზე გავა. სამხო კოდექსში განსაზღვრული არის ის, რომ ეს არის ოჯახი, არის ქორწინება, არის ოჯახი შექმნის მიზნით გაისამართლობა, თუმცა ეს მსგავსი ჩანაწერი არ არსებობს კონსტიტუციაში. ისათვის რომ ზედმეტი კითხვები მოხსნათ საერთო დღის წესრიგიდან, უბრალოდ კონსტიტუციაში მსგავსი ჩანაწერი გაჩნდება, რა თქმა უნდა, თუ ამას პარლამენტი ხარს დაუჭერს. საკონსტიტუციო ცვლილებების ინიციატორები საპარლამენტო უმრავლესობასთან ერთად ეროვნული ფორუმისა და თავისუფალი დემოკრატების წევრებიც არიან. გარდა ამისა, პროექტს ხელს აწერს ორი რესპუბლიკელიც, ბრიტონ საყვარელიძე და მალხას წერეთელი. საქართველოს კანონმდებლობით ქორწინების ცნება სამოქალაქო კოდექსი არეგულირებს, რომელშიც მითითებულია, რომ ეს არის ოჯახის შექმნის მიზნით ქალისა და მამაკაცის ნებაყოფლობითი კავშირი. რაც შეეხება კონსტიტუციას, ქვეყნის მთავარი საკანონმდებლო დოკუმენტის მიხედვით, ქორწინება ემყარება მეუღლეთა უფლებრივ თანასწორობას და ნებაყოფლობას, რომ ოჯახი ქალისა და მამაკაცის ერთობაა. საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით 30 აპრილს მარტვილში მომხდარ კვლობაში ბრალდებული დაკავებულია. უწყებაში აცხადებენ, რომ ბრალდებულმა გარდაცვლილს ცივი იარაღით სასიკვდილო ჭრილობა მიაყენა და შემთხვევის ადგილიდან მიიმალა. სამინისტროს ინფორმაციით სამართალდამცველებმა ის ცხელ კვალზე ჩხოროწყუში დააკავეს და დანაშაულის ჩადენის იარაღი დანა ნივთმტკიცებად ამოიღეს. უწყებაში ამბობენ, რომ დაკავებული ჩადენილ დანაშაულს აღიარებს. გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 108 მუხლით განზრახ მკვლელობის ფაქტზე მიმდინარეობს. თავდაცვის მინისტრი მუხად გვერდის ძმათა სასაფლაოზე იმყოფებოდა. თინა ხიდაშელის თქმით, იმ გამოწვევების წინაშე, რომლის პირისპირ საქართველო დგას, მნიშვნელოვანია ტერიტორიული მთლიანობისათვის გარდაცვლილი გმირების ისტორიების ცოდნა. ჩვენი ქვეყანა ხშირად არის ხოლმე არჩევანის წინაშე და ყოველი ასეთი არჩევანის გაკეთების დროს ალბათ ეს არის ერთ-ერთი ისეთი ადგილი, სადაც უნდა მოხვიდე და დაფიქრდე, სანამ ამ არჩევანს გააკეთებ. ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია მუდმივად გვახსოვდეს ეს ისტორიები, გვახსოვდეს ეს ადამიანები და გვახსოვდეს ის, რომ ნებისმიერ ეპოქაში შეიძლება დაიბადო გმირად.
ჩვენ ვართ უგზო-უკლო დაკარქულის დედების 4 მშობელი, რომელიც ცარიელ საფლავს დავტირივართ. და აი მაინტერესებს აი თავდაცვის მინისტრს კიდევ უბნევით, მაგრამ პასუხს არაფერს გვეუბნებია, რომ რა მდგომარეობა, რას გვეუბნებიან, ვიპოვნია მკვდრებსა თუ ცოცხლებსა თუ რა, არ ვიცი. თავაწეული დავდივარ, რომ გმირის შვილი მყავს. თავდაცვის მინისტრის ინფორმაციით, აქტიურად მიმდინარეობს აგვისტოს ომის დროს გარდაცვლილი ჯარისკაცების ცხედრების მოძიების სამუშაოები. დიველტთან ინტერვიუში ჩრდილოატლანტიკური ალიანსის გენერალურმა მდივანმა იენს სტოლტენბერგმა განაცხადა, რომ ნატო რუსეთის ქმედებებზე ძალითა და მტკიცე შემაკავებელი ფაქტორებით უნდა რეაგირებდეს, რაც ბალტიისპირეთში ალიანსის სამხედრო პოტენციალის გაზრდას ითვალისწინებს. მისი თქმით, მოსკოვმა ყირიმის უკანონო ანექსია მოახდინა, სეპარატისტებს მხარი დაუჭირა და ამით საერთაშორისო სამართლის ნორმები დაარღვია. საპასუხოდ ალიანსი აღმოსავლეთის საზღვარზე სამხედრო დანაყოფების გაფართოებას გეგმავს. სტოლტენბერგის თქმით, მიმდინარეობს გეგმის განხილვა, რომლის მიხედვითაც ბალტიისპირეთის სამ ქვეყანასა და პოლონეთში გაიგზავნება საერთაშორისო ბატალიონები, რომლებიც როტაციული პრინციპით იმოქმედებენ. თუმცა ამ საკითხზე საბოლოო გადაწყვეტილებას ალიანსის წევრი ქვეყნები ივლისში ვარშავის სამიტზე მიიღებენ. გენერალურმა მდივანმა ასევე აღნიშნა, რომ არ არსებობს არანაირი ნიშანი, რომ უახლოვეს მომავალში რუსეთი ალიანსის რომელიმე წევრს თავს დაესხმება. თუმცა მისი თქმით, ალიანსი მზად უნდა იყოს მისი წევრი ქვეყნებისათვის სრული სოლიდარობის გამოცხადებისა და შეკავების პოლიტიკის გასატარებლად. სტოლტენბერგმა ისიც აღნიშნა, რომ ნატო რუსეთთან კონფრონტაციით ან ცივი ომის გამეორებით დაინტერესებული არ არის. სამხრეთ-აღმოსავლეთ თურქეთში დანაყმული მანქანის აფეთქებას ორი პოლიციელი ემსხვერპლა. შემთხვევა პოლიციის სათავო შენობასთან ქალაქ გაზიენთებში მოხდა, რომელიც სირიის საზღვართან მდებარეობს. აფეთქებების შედეგად დაშავდა 20-ზე მეტი ადამიანი, მათ შორის მოქალაქეები. მოგვიანებით პოლიციამ გაჩხრიკა ეგრეთ წოდებული ისლამური სახელმწიფოს წევრის სახლი, რომელმაც სავარაუდოდ აფეთქება მოაწყო. მის მამას დნმ-ის ტესტი უტარდება. თურქეთში ბოლო წლის მანძილზე აისისმა და ქურთმა მებრძოლებმა აფეთქებების სერია მოაწყვეს. ანკარა, სტამბული და ბურსა ის ქალაქებია, რომლებშიც თვითმკვლელმა ტერორისტებმა თავი აიფეთქეს. ერაყის შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, ქალაქ სამავაში მომხდარ აფეთქებებს მინიმუმ 31 ადამიანი ემსხვერპლა, 55 კი დაშავდა. ასაფეთქებელი მოწყობილობები ორ მანქანაში იყო დამონტაჟებული. ერთ-ერთი დანაყმული მანქანა სამთავრობო ოფისებთან ახლოს იდგა, მეორე კი დაახლოებით 2 კილომეტრის დაშორებით მდებარე ავტობუსის გაჩერებაზე. ტერაქტებზე პასუხისმგებლობა ეგრეთ წოდებულმა ისლამურმა სახელმწიფომ აიღო. გუშინ ერაყის დედაქალაქ ბაღდადში ანტისამთავრობო აქციების მონაწილეები ახალი მინისტრთა კაბინეტის მოთხოვნით პარლამენტში შეიჭრნენ. დემონსტრანტები რადიკალური შიიტი ლიდერის მუქტადა ალ-სადრის მხარდამჭერები იყვნენ. დღეს კი მათ პარლამენტის შენობა დატოვეს. ალ-სადრის თქმით, მათ აქციები იმიტომ შეაჩერეს, რომ შიიტი მომლოცველებისათვის ხელი არ შეეშალათ. მისი თქმით, კორუმპირებული პოლიტიკური სისტემის შესაცვლად დაწყებული მათი ბრძოლა აუცილებლად გაგრძელდება. ჩრდილოეთ კორეის ლიდერმა კიმ ჩენ ინმა ქვეყანაში ქორწილები და დაკრძალვები დროებით აკრძალა. ამ გადაწყვეტილების მიზეზი კონგრესია, რომელიც ფხენიანში ბოლო 36 წელიწადში პირველად იმართება. კონგრესზე კიმ ჩენ ინს უზენაეს ლიდერად შერაცხავენ და ჩრდილოეთ კორეას ოფიციალურად გამოაცხადებენ ბირთვული იარაღის მქონე სახელმწიფოდ. ქორწილებისა და დაკრძალვის ცერემონიების დროებითი აკრძალვა ოფიციალურად უსაფრთხოების დაცვის მიზეზით აიხსნა.